იყო თბილისში ჩუბინიშვილის 30 მცხოვრები დევნილები საერთო ფართების საკუთრებაში დაკანონებას ითხოვენ მიზეზად კი აღნიშნულ ფართებზე სარემონტო სამუშაოების განხორციელების სურვილს ასახელებენ მათ ეკონომიკის სამინისტროში მოთხოვნა წლების წინ გაგზავნეს თუმცა პასუხი ამდრომდე არ მიუღიათ დავაპირველი დაუკავშირდა ეკონომიკის სამინისტროს თუმცა უწყობა ჯერჯერობით კომენტარს არ აკეთებს უკვე რამდენიმე წელიწადია აფხაზეთიდან დევნილი პირები ითხოვნენ საკუთრების უფლების რეგისტრაციას საერთო საერთო ფართებზე. აღნიშნული მოთხოვნის მთავარი მიზანი არის ის, რომ ამხანაგობამ განახორციელოს სარემონტო სამუშაოები, მაგრამ აღნიშნული ფართები არ იმყოფება აღნიშნულ პირთა საერთო საკუთრებაში. აღნიშნული განცხადება საკუთრების დარეგისტრებასთან დაკავშირებით არის ეკონომიკის სამინისტროში, მაგრამ რამდენიმე წელიწადია ეკონომიკის სამინისტრო არანაირ რეაგირებას არ ახდენს აღნიშნულ განცხადებაზე. ამიტომ დღევანდელი აქციის მთავარი მიზანი არის ის, რომ ეკონომიკის სამინისტრომ სასწრაფო და დაუყოვნებლივ განიხილოს აღნიშნული განცხადება. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ უკვე მივმართავთ რადიკალურ ზომებს და გადავინაცვლებთ უკვე ეკონომიკის სამინისტროს. სახელმწიფოსგან ვითხოვთ საერთო ფართების დაკანონებას. გვაქვს დაკანონებული ოთახები, მაგრამ ვარ ძალიან ვიწრო და დერეფნების კალენდრის დაკანონებული 4 წელია ვითხოვთ ამ ყველაფერს. დროის ფაქტორი იყო, დროის მოითხოვნენ, მაგრამ უბრალოდ აღარ დაგვადგეს. შემდგომი განცხადება გვაქვს შეტანილი, აღარ გვახსოვს და ჩვენ წვიდეთ რამდენად შესაძლებელი იქნება ვითხოვთ, უბრალოდ არ მოვითხოვთ სახელმწიფოსგან.